სუპერმძიმე წონაში მსოფლიო ჩემპიონმა ტაისონ ფიურიმ დოპინგ სინჯი ჩააბარა, სადაც მის ორგანიზმში კოკაინის კვალი აღმოჩნდა. აღნიშნული დოპინგ ტესტი ფიურის 22 სექტემბერს აუგეს, შეგახსნებთ რომ 29 ოქტომბერს კლიჩკოსა და ფიურის შორის მატჩ რევანში უნდა გამართულიყო, მაგრამ გაურკვეველი ვადით გადაიდო, მაშინ ოფიციალურ მიზეზად მოკრივის ტრავმა დასახელდა. მსოფლიოს კრივის ასოციაციის პრეზიდენტის ჟილბერტო მენდოსას განცხადებით, თუ ფიური უახლოეს ხანში ვერ შეძლებს რინგზე დაბრუნება, სუპერმძიმე წონაში ტიტული კლიჩკოსა და ავსტრალიელ ლუკას ბრაუნს შორის გათამაშდება.